გამარჯობა, ეს არის გადაცემა დიალოგი, მე რუსუდან გვარამაძე ვარ. ვაგრძელებთ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პოლიტიკურ სუბიექტებთან შეხვედრას. ისინი ხვდებიან ამომრჩევლებს, პასუხობენ მათ კითხვებს და ასევე გაგვაცნობენ საარჩევნო პროგრამას. Majoritarii დაწყვილდნენ ფარული კენჭისყრით, ერთხელ კიდევ შეგახსენებთ, ჩვენ ამ პროგრამის ფარგლებში ერთი გადაცემა უკვე ჰქონდა ახალციხის მუნიციპალიტეტში. კენჭისყრა ჩატარდა ტელეკომპანია მეცხრე არხში და მას ესწრებოდა თავად კანდიდატი ან კანდიდატის წარმომადგენელი და ამავე მეთოდით განისაზღვრა მუნიციპალიტეტები, თუ რომელი კანდიდატი რომელ მუნიციპალიტეტში შეხვდებოდა ამომრჩეველს იმის გამო, რომ მოგეხსენებათ მე-17 სამცხის ოლქში გაერთიანდა 4 მუნიციპალიტეტი: ახალციხე, ადიგენი, ასპინძა და ბორჯომი. Დღეს ჩვენ ვართ ადიგენის მუნიციპალიტეტში, დაბა ადიგენში, რომელიც წილისყრით შეხვდა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის კანდიდატს ბატონ დავით გოგიჩაიშვილს და თავისუფალი საქართველოს კანდიდატს ბატონ გოდერძი კუბლაშვილს. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ აი ამ ფორმატით გადაცემაში მონაწილეობაზე დაგვთანხმდით. Და მე მინდა შემოგთავაზოთ მოკლე ვიდეო, სადაც კანდიდატების პოლიტიკური აქტიურობის შესახებ და მათი კარიერის შესახებ შეიტყობთ და ბრუნდებით ეთერში. David Gogichaishvili, 34 წლის, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მე-17 სამცხის ოლქში. Ცხოვრობს ქალაქ ბორჯომში. 2012-2018 წლები ირიცხებოდა საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო პოლიციის დეპარტამენტში. Სამჯერ მონაწილეობდა სამშვიდობო მისიაში ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში. 2006-2010 წლები, უმაღლესი ლიგის საფეხბურთო კლუბ ბორჯომის წევრი. Გოდერძი კუბლაშვილი, 45 წლის, თავისუფალი საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მე-17 სამცხის ოლქში. Ცხოვრობს დაბა ადიგენში. 2019 წლიდან არის კოოპერატივ ადიგენის კენკრის თავმჯდომარე. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები, პარტიის თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსთვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახალციხე ადიგენის ოლქში. 2014-16 წლები, პროფორიენტაციისა და კარიერის დაგეგმვის სამმართველოს სპეციალისტი ადიგენში. 2013 წლიდან არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დარბაზი ადიგენის განვითარებისთვის თავმჯდომარე. 2000-2002 წლები, ადიგენის საკრებულოს თავმჯდომარე. 1995-2000 წლები, მაგნიტოფონების ქარხნის დირექტორი. 1992-1993 წლები, ადიგენის გამგებლის მოადგილე. Ადიგენის მუნიციპალიტეტი შედგება 56 სოფლისგან და 2 დაბისგან, დაბა ადიგენი და დაბა აბასთუმანი. აბასთუმანი არის ერთ-ერთი ტურისტულად აქტიური და მნიშვნელოვანი კურორტი და მის შესახებაც ვისაუბრებთ, როგორ ფიქრობენ, როგორ შეიძლება ხელი შეუწყონ ამ კურორტზე ტურიზმის განვითარებას. მუნიციპალიტეტში 17000-მდე ადგილობრივი ცხოვრობს 2014 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მიხედვით და მოსახლეობა არის შერეული. მოგეხსენებათ, მუსლიმი მესხების გადასახლების შემდეგ აქ ჩამოსახლდნენ რაჭველები, აჭარლები, მერლები, ასე რომ არის შერეული მოსახლეობა, ადგილობრივი მესხები, მცირე ნაწილი დიახმეკრელებისაც და ადგილობრივი მესხები შეადგენს დაახლოებით 30-40%-მდე მოსახლეობის საერთო რაოდენობის. Და ამ მუნიციპალიტეტში მოსახლეობის შემოსავლის ძირითადი წყარო არის მესაქონლეობა და მიწათმოქმედება. დავიწყოთ თავდაპირველად, ბატონებო, 2-2 წუთი იმისთვის, რომ დაახლოებით მოკლედ გააცნოთ თქვენი მთავარი აქცენტები, რაც თავაზობთ ამ ომშეველს, რატომ უნდა დაიჭირონ ხარ. ბატონო დავით, თქვენ გადავიწყოთ, 2 წუთი გაქვთ ამისთვის. კი ბატონო, მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები ადგილობრივ მოსახლეობას, მივესალმები თქვენ ტელემაყურებლებს. მადლობას გიხდით მოწვევისთვის და არასდროს არ ვერიდები და პირიქით ჩემი ინტერესია, რომ ამ გადაცემებში მივიღო მონაწილეობა, ვინაიდან მიკერძოებულობას აქ ადგილი დიდი სატელევიზიო კომპანიების მხრიდან და მე ნამდვილად მიხარია ამგვარ ინიციატივას, მივესალმები და ძალიან მომწონს და აუცილებლად ყოველთვის ნებისმიერ დროს აქვე გიდასტურებთ ჩემ თანხმობას, რომ მივიღებ მონაწილეობას დებატებში. რაც შეეხება თქვენ პრინციპში კი გააცანით ჩემი თავი ტელევიზიასთან დამსწრე საზოგადოებას. უბრალოდ ვიტყვი ჩვენ პროგრამის შესახებ, მოკლედ ძალიან გამიჭირდება ამ 2 წუთის განმავლობაში თქვა და უკვე ასავაროდეთ. კი ბატონო, კი ბატონო, ძირითადი ჩვენი პრობლემა რაც არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ხალხის კეთილდღეობა და ის სოციალური პრობლემებია, ის უმუშევრობა. რა თქმა უნდა, არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ეს ძირითადი და არის კონკრეტული პრობლემები, რომელზეც ალბათ ასავაროდ მომავალშიც ვისაუბრეთ. ჩვენ გვაქვს კონკრეტული მიზნები, კონკრეტული გეგმები და პროგრამა გვაქვს, თუ როგორ შეიძლება ამ კონკრეტული პრობლემების მოგვარება. ამას უკვე შემდეგშიც ვისაუბრებ. დიახ, დიდი მადლობა.
Madloba, tu ce-i bă, patmul goderzi, tu cum ai trebuit la moclet, orți uci, rasa ce-i lept, zirita de accent iraris, ați să se tot razi zac etept. Moge salme bi, rusudan, mi-e salme bi, tu cum smag urebels, mi-e salme bi, ce-mi smag obrebs, ce-mi raiuri scorept, mezoblebs, ahloblebs, tam mi-e salme bi, madamieneps, Romleb Mats, Samsu Harod, Ethoba, Karga, Duergai, Tavises, Ilia Seul, Hid Chatehi, Lobis, problema cu Ekanaș. Ata Rogorc Hedau, Tehasul, Lehlamomi, Ida Azra, Traaro, Kagman a pierze undat Darcena, da, Pirulik și Mea Masagmovkri, cu Ekanaș. Tu e Hedau, Kadrș, Ikit Ganan, Otsnebis, Egrec Odebuli, Otsnebis, Helisuplebis, Aromat Genle. Რომლებსაც არ აინტერესებს, არ სურთ ჩვენ გვერდში ყოფნა, ერთი ქვეყნის შვილები ვართ. Და მე ამით დავიწყებდი ჩემს კარიერას, ასე ვთქვათ, დეპუტატობისას. Ხიდ ჩატეხილობის პრობლემას აღმოფხვრი რეგიონში, რაიონში და ქვეყანაში ვეცდები. Ეს არის ჩემი სათქმელი. Ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოს მოსახლეობას, რა არის მთავარი პრობლემები, რაზე აკეთებენ ისინი აქცენტს გამარჯვების შემთხვევაში, რაზე მოუწევთ მუშაობა, რაზე მოუწევს მუშაობა სამცხის მაჟორიტარ კანდიდატს. Ჩვენ დღეს დილიდან ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობს დაბა ადიგენში, დაახლოებით 20-25-მდე ადგილობრივი გამოვკითხეთ და მოусმინოთ ერთ ნაწილს. Graficit aris, mara, ravit ce tamodis, ragazda, se guacuhips. Graficit hozda usom de hax mihedus. Kadjure bulat sorobi halki. Kushemu savlis karu arak, tarsaidan, umushe vrebiari, na halkaz rtuba, adiginši. Da, sakmus e sa halkaz rtebi. Kushemu savlis karu arak, tarsaidan, umushe vrebiari, na halkaz rtuba, adiginši. Da, sakmus e sa halkaz rtebi. Kushemu savlis karu arak, tarsaidan, umushe vrebiari, na halkaz rtuba, adiginši. Dar asta s-a muagvarat, mi-a zis că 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 mi-a Harz da ce era tu unde atâta gurcit guma unde atâta halkisa, tu tu naționa da odine halks gurci, da acolo gai tavi sunt halkis probleme bida halkis tu smișno lo barak, guarda sahil suini kneba. Tavaria probleme bi mogardis. Roca da vina haut roc dilo ben ragatis mogarebas, da upasteba ta uciliblat. Pola juri danova. Kze bi smo te srige bahlam gazis mere, ikneba kargi mi dobro, da ne ingri da ingri adam. Da sasmeli cqalis kide. Tazian da, am gazit și neblubit ruzda. Chiva că te ptuer mara, nu isi ar riscargat politic, e dan, sota șor sau al de arbitri, dar era chit ho una de usor. Se pireba beuriți, am holme da, asuleba na clebida. Rogot și asuleba ni se vikne bis cum a copilim. Cuela perga get statit bis gzebit daigo, gazificireba, Al sa ke tebe nehlara ris dam tavre boli bolomde da imedia gwekneba tsqalits. Bis problemas ve qoveltis gvaqs. Sarqavis sasmeli tsqalis saerts ara gvaqs. Soplebshi. Qola plus problema gvaqs. Tsqlis problema gvaq da aketebi. Magalitad ekhra chven tsqlis problema gvaq. Male tu gaketteba kargi ikneba. Ert saati gamoushoben tsqals da mere agara da phuls maghtevineben. Raze maghtevineben azur moldiva. Ra shevegitkho, vis shevegitkho, romeni mtavroba iqo chemtus artseti ar qopila. Ce mă marjuna mi mușava 50 წელიწად მეყო. Ce ყველა უნდა გავითავისოთ, რომ პარლამენტი მოგეხსენებათ არის საკანონმდებლო ორგანო და ჩვენ ასე უშუალო პრობლემებზე არ გვექნება შეხება პირადად, რომ ეს პრობლემები მოვაგვაროთ. Ჩემი აზრით, პირველ რიგში ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ პარლამენტთან, ეს არის რომ გაუზარდოთ უფლებამოსილება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს, ვინაიდან მათ უკვე უშუალოდ იციან ყოველდღიურ რეჟიმში ისმენენ თუ რა პრობლემა არის და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ისეთი გუნდით მოვდივართ, შემდეგ წელიწადს მოგეხსენებათ არის საკრებულოს ადგილობრივი არჩევნები, შევალთ ისეთი ძალით ჩვენ
dobat zgucnea, vina e danise, halhi guidga zgucnea, ditrome, dar sunt nebuli, risa ulat mi-o xevia, da, risa ulat mi-o reben, gada zgucnea, ileb, sam probleme, mogoare basan da ca și rebit, ubral ta zgucnea, trovi sa ubral, ce mi-a zrit, ratkmo, da, ce ni cozuri, este turizmi, rasa scuia, da, hotizga naseti bune bagurgoc, ila, ratkmo, da, ga nu tardes turizmi, da, turizmi, ga nu tardes, upirobo, tu naše surldes, pirueli mothone, bira turist cirdeba, roșia, ce am adus cu ea, naše sari, ratkmo, da, infrastructura, ga nu tare bulic zebi, da, ge bulic zebi, da, se șemde, bravo, reaga ca arsebos, rat turist herșe uțcops, da, gazdis turism sa cartoloși. A care chide sau baritu, musahleoba și chide rogunda, șeikhuna si sa stau sa treningo centre, bi sa da ușor ti stau le rogunda, uțcol turist rogunda moe pron. A care se enobri barieri, ze ce mi-a zis chide sau bari, roța enobri barieri, iar i tota disconfort e cu nebada ce mi-a zis, sunt da icosis upaso, momza de biscurse, bi sam tuian, ecustuian zil, ta di sa comunicatio, ei nis done zero, ico nero, uțcol moe sa hunuda, a se șemde, ce se ghi, ce mi-a prioritatea aris turismul gamitareva, magram aseve zalian mnishnolovania chveni ese igi partiis khridan tsarmodgenis programa romelis itualisinebs businessis ojakhuri businessis agorzineba sakari saubari ese igi im qoveldghiuri nivtebis mokhmarebaze romelis shemodis chven romelsats uikhmerta shemodis sazvargari da samtsokhari shemodis importulat srulat romelis chven shegvizle adgilze ro vatsarmoot ra es ikneba sakhetsipos khridan gamoqopili subsidia da ara ise rogorts chven praktikashi guak ese igi gamoiqopa subsidia da midis ramodenime katsis jibeshi ase vtkva da ramodenime katsis interesebs ergeba es qvelaperi es unda iqos gakontrolebuli unda iqos მიზნობრივად გამოყოფილი უნდა მივიდეს ხალხამდე აუცილებლად ეს ინვესტიცია უნდა შეიძინონ სპეციალური ინვენტარი როგორც დამონტაჟებაში ისევე უნდა აუხსნათ და დავატრენინგოთ თუ როგორ უნდა აწარმოონ და აქ არის საუბარი კიდე აი ბუღალტერულ წარმოებაზე ყველანაირად ხელი უნდა შეუწყონ ერთ სიტყვით რომ ოჯახს ქონდეს თავისი მცირე ბიზნესის წარმოების უნარი რათა ადგილობრივი ბაზარი აი ამ ერთჯერადი მოხმარების ნივთებით შეავსონ ასევე ნიშანდობლივია ის ფაქტიც რომ იმპორტულ ტავარზე ვარ დამოკიდებული სრულად სამწუხაროდ ჩვენგან გადის ესე იგი მეტალი რკინა გადის კეთდება სხვაგან და შემოდის გვიბრუნდება 10 მაგა და 20 მაგი ფასით აი ეგეც უნდა აღმოიფხრეს ისედანაირად რომ ადგილზევე შეგვიძლია ჩვენ სიტუაციაზე საწარმო ქარხნები ვაწარმოოთ რა თქმა უნდა ეკოლოგიის დაცვით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და ადგილობრივი ბაზარი ჩვენ შეგვიძლიათ დავიკომა ყოფილიყო თავი ასევე პროდუქტზე სამწუხაროდ პროდუქტის ისე ხდება რომ უმეტესობა შემოდის საზღვარგარედან როცა ჩვენ აი ესეთი დაროცული ამდენი მიწა წყლის პატრონებს არ უნდა გქონდეს იმის მოლოდინი რომ აი მაინდამაინც საზღვარგარეთთან მივიღოთ და 2 მაგი და 10 მაგი ფასები გადავიხადოთ. ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი სოფლის მეურნეობის სუბსიდირებით მოსახლეობას და თანხის გაზრდით იმპორტულ ტავარზე მოხდება ბალანსირება და კონკურენტუნარიანი იქნება არა სიტყვაზე მარტო იმპორტული ტავარი არამედ ადგილობრივი იქნება და ადგილობრივი პროდუქციიდან გამომდინარე უნდა შევქნათ ისეთი პირობები, რომ ჩვენვე უნდა დავიკვაყოფილოთ თავი და არამც უნდა დავიკვაყოფილოთ, არამედ ექსპორტზეც უნდა ვიმუშაოთ. არსებობს კვლევები, ძველი კვლევები 1930 წლის კვლევა არსებობს, სადაც ნათლად წერია, რომ აღმოსავლეთ საქართველოს შეუძლია მარტო იმდენი ხორბალი მოიყვანოს, რომ 5 მილიონი ადამიანი გამოიყვებოს ეს იმ პერიოდში, როცა მოცეხვა იყო და არ არსებობდა არანაირი ტექნოლოგიები. ეხლა ტექნოლოგიების გაიზარდა მოგეხსენებათ და დაიხვეწა ყველაფერი. ასე რომ ჩემი აზრით შეიძლება აღორძინოს როგორც სოფლის მეურნეობა, ისე კერძო ბიზნესი, მცირე ბიზნესი და ეს პირდაპირ განპირობებულია იმ სოციალური პრობლემების აღმოფხვრაზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებს სამწუხაროდ. ამის თქმა მინდო და პრინციპში თუ გვაქვს კიდე დრო დავამატებ. დეტალურად სხვა პრობლემებზე უკვე მოგვიანებით გადავიდეთ. ბატონ გოდერძი, მესმის რომ შესაძლოა ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომლებიც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს, შესაძლოა არ იყოს პარლამენტარის პირდაპირ მოვალეობაში ამ პრობლემების გადაწყვეტა, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ გამარჯვებულ კანდიდატს უკვე დეპუტატს შეიძლება რაღაც გარკვეულწილად ლობირება აი ამ საკითხების და ყოველ შემთხვევაში პრიორიტეტებში გადმოტანა მაინც. თქვენ რა ხედვა გაქვთ, რა შეეხება ინფრასტრუქტურულ პრობლემებს დაბადგენში? ჩემი პირადი ხედვა ასეთია, როგორც მაჟორიტარი კანდიდატის, მე ჩემ ფლაიერსაც ასე ვიწყებ, რომ თითეულ ჩემ სამომრჩეველთან სამცხეში მე ვდებ თუ საჭიროა წერილობით ხელშეკრულებას, თუ არა სიტყვა ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, თუ მე როგორც მაჟორიტარი კანდიდატი, თუ ღვთისნება იქნა და გავხდი დეპუტატი,
სამითვის განმალობაში თუ ერთი ამომრჩეველიც კი ობიექტური მიზეზების გამო იტყვის რომ მე ყურადღება არ მივაქცე მის პრობლემებს არ გავითავისე გულთან არ მივიტანე მე სამითვის თავზე დავტოვებ პარლამენტს ეს ოფიციალური განცხადება რაც შეეხება შემახსენე მეორე ინფრასტრუქტურის პრობლემები ადიგენში თავზე საყრელი აქვს წლების განმავლობაში მე ვდებ პოსტებს თქვენთან გადაცემაშიც ბევრჯერ მითქვია რა ხდება საერთოდ ვერ გამირკვევია პროფესიით ინჟინერი ვარ კარგი თუ ცუდი ეგ სხვა საკითხავია ძალიან დიდი თანხებია შემოსული კონკრეტულად ადიგენის რაიონში მე დღეს უკვე იცით რომ გუშინ დაიწყე შიმშილობა გარკვეულ საკითხის გამო და დღეს დავამატე მოთხოვნა რომ სუსის ანტიკორუფციულმა სამსახურმა კიდევ უმეორებ დაიწყოს მოკლევა ადიგენში განხორციელებულ ტენდერებზე თუ მე გავმტყუნდები აი ყველაფერზე თანახმა ვარ მე ვაგებ პასუხს თითოეულ სიტყვაზე თვითონ თუ ვერ მიაგნებენ იმ ხარვეზებს მე ვაჩვენებ და ირგვლივ გაიხედეთ და გამოიხედეთ თავზე საყრელია როგორ აპირებთ აი ამ საკითხებზე მუშაობას? ამ საკითხებზე ზუსტად ასე ვაპირებ მუშაობას, რომ მაქსიმალური კონტროლი, საპარლამენტო კონტროლი მთავრობაზე, თუ როგორ ხარჯავს ფულს, ჩვენ ფულს, ჩვენი შვილების ფულს. ყულაბის შევსება ცოტა ძნელია და იქიდან აქტებით და რაღაცეებით, მახინაციებით გაწერა უფრო ადვილია და ამას უნდა სერიოზული კონტროლი. ამისთვის არსებობს სპეციალური სამსახური და კეთილი ინებოს ამ სამსახურმა შეასრულოს თავის მოვალეობა ჯეროვნად კეთილ სინდისიერად წინააღმდეგ შემთხვევაში დასჯადია არაჯეროვანი შესრულება სამსახურეობრივი მოვალეობის ყოველ კაპიკს ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება ჩვენს ქვეყანაში ყოველი კაპიკი ძლივს გროვდება ბიუჯეტში და იქიდან ძალიან მარტივად იხარჯება მე ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შემიძლია თუნდაც აი ამ პატარა ტერიტორიაზე. პრობლემები ბევრი ამაზე თვითონ მოსახლეობაც საუბრობს, მაგრამ მეორეა როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს საკითხები, როგორც თქვენ პირველი კონტროლი. რა გახდა ქვეყანაში სულ 9 რეგიონია. ჩემთვის მართლა გულწრფელად ვამბობ, მიკვირს 9 რეგიონია. 9 განათლებული, მოწესრიგებული, პატიოსანი თუ გუბერნიებს არაუქმებენ, ისე პროგრამაში ჰქონდათ გუბერნიების გაუქმება. 9 წესიერი ადამიანის მოძებნა რა გახდა ამ ქვეყანაში? რო ისინი თავიანთ მხარეებში დაალაგებენ მე ეს სიტუაციებს. ამ რაიონის ხელმძღვანელი ვიყავი ორჯერ. აი ამ შენობაში ორჯერ ვიჯექი, მაგრამ ასეთი რაღაცებია, ჩემთვის მიუღებელია რა, რაც ახლა ხდება. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. გადავიდეთ ამომრჩეველთან, აქ არის თქვენი ელექტორატი შეკრებილი და გისმენთ, მოგესალმები, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბესიკი კიკაბიძე, უბრალოდ რა გასახება ჩვენი რაიონის პერსპექტივად, აი რამ უნდა გამოაღვიძოს ჩვენი რაიონი და რამ უნდა უშველოს ამ რაიონს. რო ასეთანაირად თავად ახლა იყო პერიოდი, რომ ყველაფერი აღორძინებული იყო, ყველაფერი კარგად იყო. მოსახლეობა იყო, მიგრაცია მიმატა, ახალგაზრდობა ქარდარჩა, დაკავება ქარ არის ახალგაზრდების, არც სასწავლებელი, არც ტექნიკუმი, არც ქარხანა, არც ფაბრიკა, რა ვიცი, რაღაცით რაგაქ დიმედათ იმით, რომ ამ ქვეყან რაიონს გამოაცოცხლებთ და იქნება პერსპექტიული. კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ წეღან ჩემ პირველ ანდერ სიტყვაში პრინციპში გამომივიდა კიდევაც სათქმელი ის, რაც მინდოდა მეთქვა, აუცილებლად გვაქვს იმის რესურსი, რომ ჩვენ ყველანაირად ტურისტულად განვითარებული ქვეყანა ვიყოთ, უბრალოდ რა თქმა უნდა საჭიროა იმ ყველა ღონისძიების გატარება, რაც ხელს შეუწყობს ტურიზმს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ვიქნებით სამხედრო მიმხრობლობის ქვეყანა, რომ ვიქნებით, რომ გვექნება განვითარებული ინფრასტრუქტურა, აუცილებლად იქნება სტაბილური სიტუაცია და იქნება ადგილები, რომ განხორციელდეს ინვესტიციები, რაც ხელს შეუწყობს თავისთავად ადგილობრივი მოსახლეობას, მოსახლეობის დარჩენას და არა გასვლას ქალაქიდან. ძალიან დიდი პერსპექტივა გააჩნია თვითონ ადიგენსაც, როგორც ყველა დანარჩენ ჩემ ოლქში შემავალ ქალაქებს და რა თქმა უნდა უნდა გამოიყენოთ ეს ყველაფერი. ჩვენ ხედავთ, რომ ხელოვნურად ხდება, ესე იგი ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში და შესაბამის ორგანოებში ეს ბიუჯეტური ხელფასის მქონე პირების დასაქმება. ეს ფიქრობ, არ უნდა ხდებოდეს ასე, იმიტომ რომ ბიუჯეტი უნდა სხვა კუთხით უნდა იხარჯებოდეს, თუმცა რა თქმა უნდა ის ხალხი, ვინც არის დასაქმებული, მათაც არ უნდა ქონდეთ სამუშაო ადგილების პრობლემა. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ წეღანაც ვისაუბრეთ
საუბრე აუცილებლად უნდა იყოს მიზანმიმართულად დახარჯული ეს თანხები. Ჩვენ გვაქვს პროგრამები, პროექტები, თუ როგორ შეიძლება აღორძინოთ მცირე ბიზნესი, თითოეულ თქვენთაგან შეუძლია აწარმოოს ეჯერად მოხარის ნივთები და კონდეს საშუალება, რომ ეს პროდუქცია დაამზადონ და გაუშვან ადგილობრივ ბაზარზე და ასევე ყველა შესაძლებელი რომ გავიდეს საზღვარგარეთაც. აქ არის საუბარი კიდევ მრავალ პროექტზე, რომელიც ხელშეუწყობს ადგილობრივს დარჩეს იქ, სადაც არის და აწარმოოს თავის საქმიანობა. მცირე მეწარმეობას უნდა შეუწყოთ ხელი. გრძელვადიან პერსპექტივაში არსებობს ისეთი სიტყვაზე პროექტების განხორციელება, როგორიც თქვი, მაგალითად ისეთ დიდი ფაბრიკა ხარხნების გახსნა, რომელიც ჩვენვე ადგილობრივ ნედლეულს, ადგილობრივ მასალას ჩაიბარებს, გადაამუშავებს და გამოუშვებს უკვე მზაპროდუქტის სახით. ასე რომ ჩვენ ნამდვილად გაგვაჩნია პოტენციალი იმისა, რომ აღორძინდეთ და ეს ყველაფერი ჩვენზე არის დამოკიდებული და აუცილებლად უნდა შევასრულოთ. მე წეღანაც თქვი, საჭიროა გაძლიერდეს მუნიციპალიტეტის ზონეზე ადგილობრივი ხელისუფლება და იმათმა უფრო ზუსტად იციან რა პრობლემა აწუხებს და კონკრეტული პრობლემა. წეღანა ბატონმაც ისაუბრა, ესე იგი ჩვენ ანუ სამი თვის განმავლობაში თუ ვერ შევძელიო, ჩემი ხელით დავწერ გასაღებას და წავალო. კარგი ინიციატივა, მივესალმები, ვინაიდან ჩვენც გვაქვს, ჩვენ ერთ-ერთი პროგრამა არის ჩვენ შეთავაზებებში, რომ აქ არის საუბარი, ესე იგი უნდა შეიქმნას რეფერენდუმის უწყება, ის უწყება, რომელიც გააკონტროლებს, შეიქმნება განყოფილებები საარჩევნო ოლქებში და სიტყვაზე თუ არ მოეწონებათ ვიღაცა, რომელიღაცა მაღალჩინოსანი, შეუძლია შეიკრიბოს, მიმართოს ამ განყოფილებას და ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე შეუძლია გამოითხოვოს და მოხსნას და არ უნდა დაელოდოს ხალხი 4 წლის განმავლობაში თავის არჩეულ კანდიდატს, როგორც შეიძლება ხდება, ჯერ ვირჩევთ, მერე ვწდებით, უკვე ვატყობთ და ველოდებით, როდის გაუვა მას, კი ბატონო, როდის გაუვა მას ეს მანდატი, მაგრამ მერე უკვე ბოლო პერიოდში კიდე ისე ძლიერდება, რომ სამწუხაროდ კიდევ ტყუდება ქართველი ამორჩეველი. ეხლანდელ შემთხვევაში მე ვიმედოვნებ და დიდი იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, ასე არ მოხდება. ჩვენ შევალთ ისეთი ზალით, რომ უკვე იქ როგორც უმრავლესობა მივიღებთ იმ საკეთილ დღეო გადაწყვეტილებებს და გავატარებთ იმ პროგრამებს და პროექტებს, რაც ჩვენ გვაქვს და აი ეს წეგან პრობლემა, რაც ვისაუბრე, ადგილობრივ დონეზე ნამდვილად ყველაფერი კარგად იქნება. მე საკმაოდ კარგად ვიცნობ ჩემს რაიონს, ჩემ ხარეს, აქტიურად აქ დავიბადე, გავიზარდე და მესმის საქაური პრობლემები და მესმის მისი განვითარების გზებიც. ამიტომ ეჯერ პარტიის პროგრამიდან ორ სიტყვას ვიტყვი, რომ რამაც და მაინტერესა თავისუფალი საქართველოს პროგრამაში და ჩავერთე ამ ბრძოლაში, პირველი ის იყო, რომ პარტია დაფუძნებულია ილიას, ზვიადის, კოსტავას იდეებზე, რაც ჩემთვის ჩემი ახალგაზრდობაა და ამ ცხოვრებით ვცხოვრობდი. მეორე თავშივე აწერია დინების საწინააღმდეგო და რა ვიცი, კარგია თუ ცუდი ვერ გეტყვით, მაგრამ მთელი ცხოვრება ეგრე მიწევს დინების საწინააღმდეგო სულა. და რაც მთავარია, სოფლის მეურნეობის მიმართულებით საკმაოდ საინტერესო პროგრამა აქვთ. პრიორიტეტი გახდეს ქართული პროდუქცია. ძალიან მნიშვნელოვანია. იყოს ყველა ქვეყნის პროდუქცია, თუმცა მინიმუმ წარწერა მაინც უნდა ქონდეს, რომ ეს არის ქართული, ეს არის თურქული თუ ბერძნული. და უკვე მომხმარებელმა თვითონ აირჩიოს რა იყიდოს და როგორ იყიდოს. რა თქმა უნდა, ორი სიტყვით ვიტყვი იმ იაფ მედიკამენტებზე, რომელიც აქვს ჩვენს პარტიას პროგრამაში. თურმე ძალიან იაფად შეიძლება შემოტანა წამლების და სინამდვილეში 4-ჯერ და 5-ჯერ ძვირად იყიდება ჩვენს ქვეყანაში ეს წამლები და ამას ვინაკეთებს, ამას ძალკე გადაცემაში შეგვიძლია ვისაუბროთ. კონკრეტულად ზოგად ფრაზებით რო არ შემოვიფარგლო, მე ჩემი ინიციატივით ჩარშან და უფრო სწორად ჩარშან დავიწყე და მიუხედავად უამრავი ხელისშემშლელი პირობებისა, დაწყებული ადგილობრივი ხელისუფლებიდან საკმაოდ მაღალ ეშალონობამდე, მაინც განვახორციელე პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა ჟოლოს დიდ რაოდენობით გაშენებას ჰექტრობით ფართობზე. და მე ეს ჩემ მეგობრებთან ერთად შევძელი, წელს უკვე 5 ჰექტარზე მეტზე გაშენდა ადიგენის 8 სოფელში ჟოლო, რომელიც საკმაოდ მოთხოვნადია. არა მარტო გაშენდა ჟოლოს პლანტაციები, არამედ უკვე იკრიფება და თითეული ფერმერი უკვე შემოსავალზღებულობს. და მე ვფიქრობ და არა მარტო მე, ჩემზე ბევრად პროფესიონალები და განათლებულები ამ საკითხებში მაწვიან
ასეთ იდეებს, რომ თელს რეგიონში იქნებ გაშენდეს. Da, memgoni, საკმაოდ კარგი საქმე იქნება. აქვე უნდა გაკეთდეს მისი გადამამუშავებელი საწარმოებიც. Უნდა გაკეთდეს სამაციურო მეურნეობა. Რო როცა მაღალი ფასი ექნება და გავიდეს ევროპის ბაზარზე, იმიტომ რომ ძალიან მოთხოვნადია. ქართული პროდუქცია ევროპაში არის ძალიან მოთხოვნადი და მithumetes ჩვენი რეგიონის და განსაკუთრებით ადიგენის. Ადიგენის პროდუქციაზე მოთხოვნილება არის ძალიან მაღალი და ძალიან მაღალ ფასში. Და თუ სახელმწიფო და ხელისუფლება ამით დაინტერესდება, სულ ერთია რომელი ხელისუფლება იქნება და თუ ღვთისნება იქნება და მე ჩავერთვები როგორც პარლამენტარი, ყველანაირად ხელშეუწყობ ჩემს რეგიონს, რომ განვითარდეს აი ეს მიმართულებები და სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგები, იმიტომ რომ ჩვენ სოფლის მეურნეობის ქვეყანა ვართ. Და სოფლის მეურნეობით უნდა განვითარდეთ. Სამწუხაროდ ჩვენ მრეწველობას ვერ განვავითარებთ. Ძალიან ბევრი მიზეზის გამო, იმიტომ რომ არა გვაქვს ნედლეული ის უნდა ჩამოკიდებული უნდა ვიყოთ თქვა რუსეთის თუ სხვადასხვა ქვეყნის ნედლეულზე. Ამიტომ ისევ სოფლის მეურნეობა ავიღოთ პრიორიტეტად და რა თქმა უნდა ვეთანხმები დავით, ტურიზმი შესაბამისად ტურიზმი უნდა განვითარდეს. დიდი მადლობა. А, უკაცრავად, ახალგაზრდობაზე იყო საუბარი. გამომრჩა ორ სიტყვას ვიტყვი ახალგაზრდობასთან დაკავშირებით. ახალგაზრდობა რატო გარბის რაიონიდან და რატო არ გარბოდა წლების განმავლობაში? ახალგაზრდებს პრაქტიკულად არ აქვთ ადგილი სადაც წავიდნენ. 21 საუკუნის მეოთხედი გავიდა და რაიონში არ არის კულტურის სახლი. სამარცხვინოა ხალხო. 21 საუკუნეში კულტურის სახლში, სადაც ბევრი ჩვენთაგანი გავიზარდეთ. Იმ სცენაზე გავიზარდეთ, ავიდეთ და ერთად უნახოთ ტელევიზიამ დააფიქსიროს რა კულტურის სახლი აქვს დღეს ადიგენს. ჩავიდეთ, აქვე არის 100 მეტროში სტადიონი, გაუბედურებული. Არ შეუძლია ადამიანს დაждდეს ადიგენს, რომელსაც დაახლოებით 40000 გექტარი ტყე აკრავს ირგვლივ და მის დაქვემდებარებაშია, დასაჯდომის კამი არაა სტადიონზე. Stadionze, sadac 100000 lari dajda shenobis ashenoba, sashqapeebit, sadac tsqali ar ari. Romel sashqapezia laparaki. Me ekhla ubralod gamaxsenda, age ramadgilas idga neilonis nadzvis khe. Gakhsot albat lurji nekerchqlis ragatsa am tqis patrons ratundo da 16000-iani nadzvis khe ak dadgma. Ეს ყველაფერი იმიტომ ვითხოვ ანტიკორუფციული შემოსვლას, რომ ყველაფერი უნდა გაირკვეს, სად, ვინ და როგორ დახარჯა ფული. ჩვენი ხალხის ფული და ჩვენი ქვეყნის ფული. Მადლობა. მადლობა ბატონ გოდერძი. კი ბატონო, კიდევ ერთი შეკითხვა აქვს ისმენთ. პირველ რიგში მოგესალმებით. Მე გახლავთ ადიგენის კვიდრი ვერდია ჯელია და მაქვს შემდეგი კითხვა. დღეს ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის მესხე ჯავხეთში ყველაზე პრობლემატიური საკითხია COVID-19 და მაინტერესებს თქვენი გამარჯვების შემთხვევაში რით შევებრძოლებით აღნიშნულ ვირუსს და რა არის თქვენი აზრით გამოსავალი ავითარებაში. დიდი მადლობა ბატონ გოდერძი, რამდენად სწორად მართავს ხელისუფლება ეპიდემიის სიტუაციას. მადლობა ბერდია, მე ვერ გეტყვით რომ მართავს, უფრო პანიკის რაღაც განწყობას უგრძნობ. ამაში ძალიან ბევრი ფაქტორია. მე რაც ჩამოთვალე და კიდე უფრო მეტი. პირველ რიგში ადამიანს დაბადებიდან გარდაცვალებამდე ჭირდება სწორი ჯანსაღი კვება, რომელიც არ გააჩნია სამწუხაროდ არამარტო ჩვენს რეგიონს, არამედ მთლიანად ქვეყანას. არა აქვს ადამიანებს საშუალება იკვებონ სწორად და კონდეთ იმუნიტეტი. იმუნიტეტი, მე არა ვარ ექიმი, მაგრამ ხუდები ამდენს. იმუნიტეტი მაკარონზე და ვერმიშელზე გადასული ოჯახები ოჯახებს ის რა ქვია ვირუსიც მოერევა და სურდოც. ხელისუფლებამ უნდა აიღოს პასუხისგებლობა ამ ყველაფერზე. საქართველოში ქართველ კაცს შიმშილის პრობლემა არ უნდა ქონდეს. შიმშილის პრობლემა. მას უნდა ქონდეს კარაქიც, ზეთიც, ხორციც შესაბამისად. მე არა ვარ ღმერთმა დამიფაროს კომუნისტების მეხოტბე, კომკავშირიდანაც გამრიცხეს თავის დროზე, მაგრამ მათ ქონდათ გაწერილი თითეული დღე, თუ რამდენი რამდენი კალორია უნდა მიეღო ადამიანს. ეს იყო მისაღები, რა თქმა უნდა, ჩემთვის. ადამიანებს უნდა ქონდეთ იმუნიტეტი და არ უნდა იჭიპებოდნენ მერე წამლებით. ისიც უარგისი, უხარისხო, რას გვასმევენ და რას გვაძლევენ აფთიაქებში. ესეც არ ვიცით. ასმაგ ფაში
და სწორედ ამის წინააღმდეგი ვარ მე და ამისთვის ვიბრძოლებ რომ ეს ყველაფერი დარეგულირდეს ქვეყანაში და რეგიონში რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ბატონ დავით. როგორ ფიქრობთ, როგორ მართავს ხელისუფლება ქვეყანაში ეპიდ სიტუაციას, თუ გავითვალისწინებთ ახლა იმყოფებით ადიგენის მუნიციპალიტეტში და სამცხე-ჯავახეთში პრინციპში ადიგენია სწორედ COVID აქტიური მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე სოფელშია ეპიდემია და ფიქსირებული ამის გამო სასწავლო პროცესი სამ საჯარო სკოლაში დისტანციურად არის გადასული. რამდენად სწორედ უდგება ხელისუფლება შექმნილ მდგომარეობას? Ну თუ იქნებით ობიექტურები, უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ სავარაუდოდ ჯანდაცვის სამინისტრო და თლიანთ ეს სისტემა კარგად გაუმკლავდა ზოგადი მსოფლიო სიტუაციიდან გამომდინარე, იმიტომ ჩვენ ხედავთ რა დაემართა ევროპულ ქვეყნებს, ისეთ განვითარებულ ქვეყნებს როგორც ამერიკა, ჩინეთი და ასე შემდეგ. Თუმცა ჩემი პირადი აზრი თუ გაინტერესებთ და გულწრფელად თუ გეტყვით, ცოტა სკეპტიკურად ვიყავი თავიდანვე ამ ვირუსის მიმართ განწყობილი, იმიტომ რომ რაღაცნაირად მეგონა რომ ჩვეულებრივი სტანდარტი ვირუსი იყო და ჩვენ ქართულ ჯანმრთელ იმუნიტეტს ვერაფერს ვერ უზავდა. ხოლო ნამდვილად უნდა გავითვალისწინოთ, არის კატეგორია რომელიც ჩემნაირად არ ფიქრობს და უფრო სენსიტიურად უდგება ამ თემას და რა თქმა უნდა შიში აქვს და აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა უნდა დავიცვათ ის ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები, ვინაიდან ელემენტარული მიზეზის გამო რომ იმ ხალხს ვისაც შიში აქვს რომ არ გადაედოს ის ზუსტად ის პრევენციები უნდა გავითვალისწინოთ ყველამ და ის პრევენციები უნდა მივიღოთ და ის რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ. ნამდვილად ეს იქნება სოციალური დისტანცია პირბადე ხელთათმანები თუ ასე შემდეგ ის ხსნარი. Ну ახლა კიდევ ფიქრობ რომ აი უშუალოდ ამ პრობლემაზე უნდა იფიქროს კონკრეტულმა ფენამ და კონკრეტულმა ორგანიზაციამ რომელიც უშუალო ის არის და ვალდებულება ასე ვთქვათ კომპეტენციაში შედის. ჩვენც რა თქმა უნდა ვიყოთ ყველაფრის ზა სახელმწიფო დონეს და რაც პარლამენტას ევალება უნდა ვიყოთ უკვე მომზადებული და უნდა განიხილებოდეს ამგვარი სიტუაციები და ამგვარი ასე ვთქვათ პანდემიის პერიოდში რანაირად უნდა შეხვდეს, როგორ ძლიერად უნდა შეხვდეს, რა თქმა უნდა ესეც განხილვის თემა უნდა იყოს ყოველთვის და წინასწარ უნდა ვიყოთ მზად ამისთვის. თუმცა უშუალოდ კომპეტენტურმა პირებმა უნდა მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები და ხალხიც რა თქმა უნდა დაემორჩილოს მე ამის მომხრე ვარ. დიდი მადლობა. მე მეორე ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ, სადაც მოსახლეობა უკვე აქცენტს აკეთებს გაცილებით უფრო მასშტაბურ პრობლემაზე, რომელიც მხოლოდ ადიგენის მუნიციპალიტეტში არ აწუხებთ ადგილობრივებს. ეს არის დასაქმება, ეს არის სოფლის მეურნეობის ხელშეწყობა და ასევე შესამჩნევია ნიჰილიზმი მოქალაქეებში, რომ დაახლოებით ყველა ასეს ამთავრებდა საუბარს ჩვენთან, რომ რაც დაგპირდნენ ისიც არ შეუსრულებიათ აქამდე, ამიტომ თქვენთან კითხვები კანდიდატებთან, კონკრეტულად თქვენთან არა სახელობით, კანდიდატებთან კითხვები ამის გამო ნაკლები აქვთ, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ აზრი არ აქვს. შეგვიძლია ეს ვიდეო, შემდეგ თქვენი პოზიცია და უკვე გადავიდეთ მაყურებელთან. ძირითადი პრობლემები რაც ადიგენის მუნიციპალიტეტშია? უსახმურობა. ადიგენში არის უსახმურობა. მე ახლარი მომეწია. აბა დაბადებიდან ჩემი მაგე მოყვება სულ, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით. რა კითხვა დაუსვალი და ხალხს მიხედონ. ყველაფერი კაია, გალამაზება, ყველაფერი კაია, მაგრამ ეს სილამაზეს რო უყურებ, იმას ჭირდება პატარა ჯიბე. რო გესიამოვნოთ, ვერც არის ლჯიბით რო უყურებ სილამაზეს. უკვე ტეხავს. არაფერს არ მემდური ჩვენ ამ თავრობას. არც ვიფიქრებ თუ რამე დონე, ყველაფერი მიდის ნორმალურად განაცხადა. რა დარჩა მოსაგვარებელი აი? არაფერი, აგერ ცოტა ხანში წყალს მოაგვარებენ და გვექნება სამუდმივი წყალი მთელი სუდგა. ხო, ყველაფერი კარგადა, ან უმუშევრობა? ნახლა უმუშევრობა ცოტა ჭირს, მაგრამ რა ვქნათ, ქარხნები დაიკეტა რაღაც შემთხვევით, მაგრამ მაინც ხალხი ჩალიჩობს, წვალობს რაღაცას, რომ პურისფული იშოვნ ოჯახებში. რა უნდა დაუსვა ახლა მე ვინმე კითხება? გახსნან ისეთი ან ქარხანა, ან რამე რომ დაგვასაქმონ. სულ ცოტა ერთი 100 ადამიანი მაინც არ ზოგიერთები არის, ჩამოკარგო რომ არაფერი არ გააჩნია და წვალობენ და საცოდავ დღეში არიან. რაღაც დაუსვა, რას მეტყვის, რას მიპასუხებს, როცა თვითონაც არ იცის მაგ შეკითხვის პასუხი. დასაქმების პრობლემა არის ახალგაზრდების, კი. აი გარი, სოფლის მეურნეობაში და ბევრი პრობლემებია ძალიან. დაპირებით ყველა ესპირდება, ყველა ერთნაირია, ყველა ერთი ჯიშისა, მე თუ მკითხავ. ასე რომ ცუდად ყო არავინ არ ლაპარაკობს, ყველა კარგს ლაპარაკობს, ყველა თავისთვის ლაპარაკობს მე საბოლოოდ. ახლა მე საღამოს ვიქნები ადამიანისთვის, ჩვენთვის არავინ არ არის ასე რომ. ყველაფერი რო გაძვირდა და ესაცოლავი ხალხი, ჩვენი ხალხი რო ყველაზე იაფი ჩვენი კარტოფილია. შრომობთ, წვალობთ 4600 ლარი მიზის მე ხარჯი კარტოფილის და თესლისა. და ეხლა ვერ გამიყირია.
Romeo bine bitor modit, sahni dandat, ai greto. Samsa te trece saragis, bazarul de aici, așa mă cutava zoro vitei domn. Copilii cu samsa xure bi, dasac mă bolii copilii cu ne naxal grazur de bi, da, ar copilii cu ne dasare. Tăuiu sopla, dasac mă bici problema cu alganar, carxanarari, bici sarar de aparai. Axal grazur de bi, jaliem beuriari în raiunși, tăuiu dasac mă bolii un mușe obre bi. Ola, pici de bata mere, oarșcoi obne bian. Da, bolă bolă, sai, sidam de unde ai cu ses bine bi arvici, ase ca upurme bine da, sidam de unde ai scoru. Te se kit ca da, usit, ma gram, ma gram, sa kit hi dam care iau, da, am arceone pe scos, da, care mi sa kit. Adres arceone bi roi cu, da, ca ne se sa kit hi dam. Orcea, ce ai era, am sa kit hi ma. Ahla, cel sa smem goni, ase ce ai ulis. Te sa kme bagi. Radkma unda, albat, pa la ugea și problema, umete să obis, martu adigen și iaram, tel sa kartoloș. Și rațimeti icneba să mușeau atgile ucătesi. Tu umeti să mușeau ebi icneba ucătesi, dar s-a sacmebeli în fabrica, în rame, mă se tira mi-tu ca ghetite. Pensie de tata. E să ai ce problemă, mă hoți halhe. Ora soții maneti tarodi si cu oja sarcende. Trișul patroni. Pensie arba actuel, scali ce tanarari, araperi ce tanarari. Ai scăure la guină, la probleme din aguazuhe de sănătate. Iar am achimis să șoale baro, e chimtan mi vide, dați am lebi virido. Am is problema, am actuara sadis, da vaxam, sara vin argamo migzam. Este o echimtan mi sulis probleme, vedeți, am lebi scriduis probleme. Ai pensia ți nu mă guimă, don coda, da. Ai am lebi ți și am ținon pase, vide, e chimtan mi sulis la roigos, helmi satu domi. Soplis მეურნეობის მიმართულებით ჩემი და პარტიის შედვა მე უკვე მეტნაკლებად ვისაუბრე და ახლა უფრო კონკრეტულად ამას სალკე გადაცემა დაჭირდება და სხვადასხვა სფეროს შევეხებით სოფლის მეურნეობის მიმართულებით. დიდი მადლობა. ისევე როგორც მრეწველობის. თქვენს პოლიტიკურ ძალას რა ხედვა აქვს, როგორ შეიძლება არამხოლოდ ადიგენში, არამედ საქართველოში ესეთი უმთავრესი პრობლემის დასაქმების მოგვარება. Თქვენ სამაზე უკვე ისაუბრეთ, თქვა საწარმოების შექმნა, ადგილობრივი ბიზნესის განვითარება, თუ დარჩა რამე დეტალი, რაზეც არ გააკეთეთ აქცენტი. პრინციპში ყველაფერზე ვისაუბრე, ეს არის პირდაპირ პროპორციული წეგან რაზეც ვისაუბრე, ანუ უნდა იყოს, რომ არ უნდა ხდებოდეს ხალხის დასაქმება მარტო ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამომდინარე. ეს ადგილობრივი ბიუჯეტი და ზოგადად ბიუჯეტი, ბიუჯეტზე მაგ საუბარი, უნდა იხარჯებოდეს სხვა მიზნობრიობიდან გამომდინარე და უნდა არსებობდეს, უნდა შეუქმნა ჩვენ მოსახლეობას ადგილობრივებს. ჩვენ გვაქვს კარგი პროგრამები, რომელიც არის როგორც აღნიშნე წეგან ოჯახური ბიზნესის დაფინანსება, სუბსიდირება, როგორც არის მცირე მეწარმეზე ხელი შეწყობა, ტურიზმის განვითარება, ეს პირდაპირ პროპორციულია ხალხის დასაქმებაზე და იმ ადგილობრივების დარჩენა კონკრეტულ ლოკაციაზე, სადაც არიან. ჩვენ ნამდვილად გავგაჩნია ამის რესურსი და აუცილებლად გამოვიყენებთ ამ რესურსს. მადლობა, ჩვენ შეგვიძლია აუდიტორიასთან გადავიდეთ, კითხვა აქვთ თქვენთან. Მოგესალმებით და გისმენთ. მანუ ჩარლის ხელზე გახლავართ, მინდა დაგისვათ შეკითხვა, რომელიც რეგიონში არის მაგანთიანობა რა აქვს სოფლებს და თქვენ გასვლის შემთხვევაში როგორი იქნება? მეტნაკლებად უფრო ჩახედული ვარ, ბევრი მაქვს ნაბრძოლი და იმიტომ მინდა გავწე პასუხი, თქვენს გაგიადვილდებათ. ანუ 56 სოფლიდან ადიგენში დაახლოებით 13 თუ არ ვცდები არის მაგანთიანი სტატუსის გარეშე. Am თემაზე ბევრი გადაცემა ყოფილა თქვენ ტელევიზიაში, სხვა ტელევიზიებშიც. ძალიან ბევრი რამე გავაკეთე. Ბევრი ხელმოწერა შევაგროვე, კონკრეტულად ლელოვანი, იჯარეთის, იმერთუბნის მოსახლეობაში და რა თქმა უნდა ეს გავრცელდებოდა ყველა სოფელზე. ჩავიტანე პრემიერ-მინისტრთან. აი ყველა ვინც კი შეიძლებოდა შემეწუხებია, ყველა შევაწუხე. Ეხლა კიდევ ერთხელ მივმართავ ხელისუფლებას და ტელევიზიას ვთხო, ჩემო მეგობარო, ჩემო რამაზ, კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ. აი სოფელს ხედავ ბატონო დავით, აი მაღალ სოფელს რო ხედავთ. აი სოფელი არის დაბალმთიანი. Და იმის ქვემდებარე სოფლები არის მაღალმთიანი სტატუსით. ხო, ცოტა უცნაურია, სასაცილოც აღარაა ეს თემა. Და მე პირდაპირ გეტყვით ინფრასტრუქტურის სამინისტროში მქონდა სერიოზული საუბრები ამ თემაზე და გადმომიღეს მონაცემები ადგილობრივი ხელისუფლების მიწოდებული. სადაც პირდაპირ გეტყვით იჯარეთის სიმაღლე დაწერილია უდეზე. ღორძე ხო გადაყურებს უდეს. ღორძე არის დაბალმთიანი, უდე არის მაღალმთიანი. მე უდესთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს. 44 წლიდან ადიგენის რაიონი
რო ჩამოასახლეს დასავლეთის ხალხი, იმის მერე არის მაღალმთიანი. Და კომუნისტების დროსაც კი, როცა ბიუჯეტი იმდენი ჰქონდა და არ იცოდა წაწაეღოთ, იყო დოტაციაზე ადიგენის რაიონი. უამრავი მეურნეობა, ფერმა, კოლმეურნეობა, ქარხნები და მაინც დოტაციაზე იყო. იმიტომ რომ ეს სტრატეგიული ადგილია. Სულ რამდენიმე კილომეტრი თურქეთის საზღვარია და ასე შემდეგ. Ბევრი რამის გამო იყო ეს. Თანაც ეს 12 სოფელი რატო გამოარჩიეს? თანხობრივად ეს ძალიან მცირე თანხაა. Რამდენიმე ათეული პენსიონერია სულ. Anu, შერჩევითი პრინციპი იყო ეს. Და ეს იყო ადგილობრივი ხელისუფლების დანაშაული პირდაპირ. Მე არ მოვერიდები არავის. Თავის ხემძღვანელიან და ქვემდებარეებიან. 12 სოფელი რა გახდა? Ზარზმაც კი, ზარზმა, რომელიც გადმოყურებს თელხეობას, დაბალმთიანია. Სასაცილოც აღარაა ეს. Დიდი სმა და მაღალმთიანია, პატარა სმა და დაბალმთიანი. ბოლაჯურიც დაბალმთიანი. Ბენარა მაღალმთიანი. Შოლავერი დაბალმთიანი. Მართლა სასაცილოც აღარაა, ხო ხვდებით არა ხალხო? Ამიტომ ამ ყველაფერს მოდი დაუსვათ წერტილი ერთად. ერთად ყველა მიიღოს ის, რასაც დათესავს. Მოიმკას შემოდგომაზე. Და ესე შორიდან ყურება ხიდს იქით დარჩენილები არასწორი პოზიციაა. აი ესენი უნდა იჯდნენ ახლა კაბინეტებში და სამსახურეობრივ საქმეებს აკეთებდნენ წესით. Დიდი მადლობა. ბატონ დავით, ეს არის პრობლემა, რომელიც წლები აწუხებს ადიგენის მოსახლეობას. Ამ თემაზე ჩვენც არაერთხელ გვიმუშავია, მათ შორის მაჟორიტარ დეპუტატსაც შეხვდნენ ადგილობრივები, შეაგროვეს ხელმოწერები, ამას ჩვენ გადაცემებით მიუძღვენით, მოვისმინეთ ხელისუფლების არგუმენტები, რატომ გამოიყო რამდენიმე სოფელი და დარჩა მაღალმთიანის გარეშე. თქვენ როგორ ფიქრობთ გამარჯვების შემთხვევაში რა ბერკეტი გექნებათ იმისთვის, რომ აი ამ სოფლებს დაეხმაროთ სტატუსის მიღებაში? Რა თქმა უნდა, ბერკეტი, პარლამენტარის ბერკეტი არის ტრიბუნა და ღიად შემიძლია ვისაუბრო იმ პრობლემებზე, რომელი პრობლემაც უშუალოდ ამ მაღალმთიანი რეგიონების სტატუსს ეხება. რა თქმა უნდა, არ უნდა არსებობდეს ისეთ შემთხვევა, რომ სოფელი ზემოთ არის, მის ქვემოთ ყოფი სოფელი და ასეთი შერჩევითი პრინციპით არ უნდა მიენიჭოს სტატუსი მაღალმთიანის და დაბალმთიანის. Და ჩემი არჩევის პირველივე დღიდან მე გამოვიყენებ ჩემ მანდატს, ჩემ სრულ უფლებას, რომ უკვე ღიად ამ პრობლემაზე ტრიბუნიდან ვისაუბრო და რა თქმა უნდა, ეს იქნება მოგვარებადი, როცა იქნებით უმრავლესობაში, ჩემი თანამოაზრენი მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, რომ კონკრეტულ სოფელს მიენიჭოს მისი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე სტატუსი და არა შერჩევით პრინციპით. Ჩვენ უბრალოდ ერთს დავამატებ, ერთ-ერთ პროგრამაში ჩვენ გვაქვს ასევე კრიმინალის გამიჯნასთან დაკავშირებით, კრიმინალური დანაშაულის გამიჯნასთან დაკავშირებით, ჩვენი აზრით, ესე იგი, და მე ვემხრობი ამას სწორედაც, რომ მკვლელობასთან გათანაბული დანაშაული უნდა იჯებოდეს მარტო პატიმრობით, დანარჩენი მსუბუქი დანაშაულები სიტყვაზე არ უნდა დავიჭიროთ ეს ხალხი და უნდა ჩავასახლოთ იზოლების, ეს უნდა ჩასახლდეს მაღალმთიან რაიონებში და სოფლის პირა საზღვრის პირა ადგილებში და რეგიონებში. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, შრომა მთა სუფთაჰაერი ადამიანს აჯანსახებს და აკეთილშობილებს და დარწმუნებული ვარ, იქ წასული ადამიანი იქნება ქვეყნისთვისაც აკეთილდღეო და მისთვისაც სასიკეთო იქნება, ვინაიდან რო შეერწმევ ამ ბუნებას, ის დარწმუნებული ვარ, ცუდი აზრები და ცუდი ფიქრები არ ექნება. Და ესეც გარკვეულ წილად ამ პრობლემას, რაც ჩვენ თქვით, იმას ეხება, ვინაიდან მოხდება განაშენიანება და ჩასახლება აი ამ პრობლემატური ადგილების, როგორიც არის საზღვისპირა რეგიონები და მაღალმთიანი რაიონები. დიდი მადლობა, კიდევ ერთი კითხვა აქვთ. მოგესალმებით, მე გახლავართ ელდარ შუბიტიძე. მაინტერესებს თქვენი აზრი, ჩვენ მეზობელ ქვეყნებს შორის მძინვარებს ძალიან დიდი ომი. თქვენი აზრი მაინტერესებს ამ მომთან დაკავშირებით და რა უნდა გააკეთოს საქართველომ, რომ ამ ომში, რა ვიცი, ისეთ ნაბიჯი როგორ უნდა გადადგას, რომ მაგალითად რომ შეერიგდონ ან რაღაც ეგეთ სიტუაცია? დიდი მადლობა. ყარაბაღში მიმდინარე პროცესები ყველა შემთხვევაში ეხება საქართველოს, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ თქვენს მაჟორიტარ ოლქში ცხოვრობენ ეთნიკურად სომეხი მოქალაქები და მათთვის ეს სენსიტიური თემაა, ასევე ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობენ ეთნიკური აზერბაიჯანელები და ყველა შემთხვევაში ჩვენ ქვეყანას მართებს ხელისუფლებას ალბათ სწორი მიდგომა ამ საკითხისადმი. ესე იგი, ნამდვილად ყურადსაღებია და მართლა ძალიან დიდ რისკებთან არის დაკავშირებული
აღნიშნული ომი. Რა თქმა უნდა, ჩვენ არანაირი ომის მომხრე არა ვართ და როგორც ჩვენი საკუთარი ისე ქვთკივა მე დარწმუნებული ვარ, ვინაიდან არის ჯერ ეს ერთი საზღვრის პირა ორთავე ჩვენი მეზობელი ქვეყანაა და ასევე მათი წარმომადგენლები, ეთნიკური წარმომადგენლები ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობენ. ჩემი აზრით, ჩვენი პოლიტიკა ზოგადად ჩემი პარტიის და ჩემი პირადი არის სამხედრო მიუმხრომლობა ძმებო. Ამ შემთხვევაში არღის ნამდვილად ჩარევა, რომელიმე მხარის დაჭერა და მხარდაჭერის გამოთქმა, რა თქმა უნდა, მორალურად თუდგავართ ორთავეს გვერდზე და ეს ომი არ გვინდა ჩვენ რო იყოს, მაგრამ ღმერთმა არ ქნას დღევანდელმა ჩვენა ხელისუფლებამ და კომპეტენტურა პირება, ვისაც ავალია უშუალოდ და ვისი კომპეტენციაცაა რომ აი ამ კუთხით იმუშაოს, შეცნობა დაუშვას, ვინაიდან ეს შეცნობა იქნება ნამდვილად დამღუპველი რა. არ უნდა მოხდეს, ჩვენ ვართ მიუმხრომლობის მომხრეები და უნდა მოხდეს ამ კონფლიქტის მოგვარება მშვიდობიანად ისევ და ისევ. ჩვენ ვართ, ჩვენი პირადი პრობლემები გვაქვს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, გვაქვს პრობლემატური და კონფლიქტური ზონები და ჩვენი პარტიის და პირადად ჩემი მიზნებია რომ ამ კონფლიქტურ ზონებთან მშვიდობიანი მოგვარებით და მხოლოდ ან მხოლოდ დიალოგის შედეგად დაალაგდეს ეს პრობლემა, აღნიშნული პრობლემა და არა ის რომ სიტყვაზე რაღაცა რადიკალური გადაწყვეტილება მიიღო ამ შემთხვევაში ან ერთი ან მეორე. ერთს რასაც დავამატებდი, ჩვენ ასევე უნდა ვიზრუნოთ და ვითვალისწინებთ რა თქმა უნდა იმ სომეხი ეთნიკურად სომეხი ქართველების და ეთნიკურად სომეხი აზერბაიჯანელების მონდომებას რომ ჩაებენ ამ ომში, მაგრამ ჩემი აზრით არ უნდა მოხდეს, ვინაიდან საერთაშორისო სამართალი არ ითვალისწინებს ეთნიკურობას და ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები და ჩემი აზრით თუ ხარ საქართველოს მოქალაქე, ჩვენი კურსი უნდა იყოს სამხედრო მიუმხრომლობა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ჩარევა, იმიტომ რომ ეს უფრო და უფრო გააღვივებს არც ერთ მხარეს აწყობს ჩემი აზრით, არც მეორე მხარეს და ჩვენ ხო არ გვაწყობს და არ გვაწყობს. ასე ჩემი აზრით ერთ სიტყვით უნდა იყოს ის გატარებული ის მიზანი, რასაც ქვია სამხედრო ჩაურევლობა და სამხედრო მიუმხრომლობა ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც. მადლობა ბატონ დავით. ბატონ გოდერძი, თქვენ და თქვენს პოლიტიკურ ძალას როგორი ხედვა აქვს აი ამ სიტუაციაში, როგორ უნდა წარმართოთ ჩვენი საგარეო პოლიტიკა? ამ ეტაპზე მე ჩემით ვისაუბრებ, მე როგორც ვხედავ, როგორც მესმის, ერთ რამეს გავიხსენებ. მე მგონი თქვენს გახსოვთ, რამდენიმე წლის წინ ნინო წმინდასის საშინელი მკვლელობა მოხდა, იქ ოჯახი ჩახოცეს და მერე გაიჟღერა პირველ დღეს ქართულმა გვარმა, თითქოს ის იყო მკოლელი და ლამის სერიოზული პრობლემა გახდა რეგიონში და არა მარტო რეგიონში. ამასთან დაკავშირებით პირველი და ალბათ ერთადერთი თქვენი ტელევიზიაც ესწრებოდა, მე გავაკეთე ბრიფინგი, სადაც დავგმე მაშინდელი პოლიციის სამსახურების უმოქმედობა. ამას ღიად ვიტყვი, ხმამაღლა ვიტყვი, რისთვისაც იყო გარკვეული რაღაცეები, თუმცა ჩემი შეშინება არც ისეთი მარტივია. მეორეს გავიხსენებ, ჩემ სტუდენტობაში მოხდა 98 წელში მიწისძვრა სპიტაკში, საშინელი უბედურება და მეორე დღესვე 1000 სტუდენტი თბილისიდან გავემგზავრეთ და მთელი თვის განმავლობაში რა თქმა უნდა უანგაროთ დღედაღამ იმ ყინვებში და უბედურებაში ვეხმარებოდით, სადაც ყველაფერი დანგრეული იყო. ამას რატო ვიხსენებ? თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ცუდად მოგვიბრუნდა ეს აფხაზეთში და ბაგრამიანის ბატალიონმა ძალიან ცუდი საქმეები აკეთა ჩვენს ქვეყანაში, სადაც არაფერი არ ეკითხებოდა. მე ამით არც ნიშანს უგებ არავის, უბრალოდ ვაფიქსირებ ჩემს პოზიციას, დადებითაც უარყოფითაც. რა შეეხება ომში ჩართვას, ჩვენს მოქალაქეს არავის უფლება არ აქვს ჩაერთოს ომში. ვისაც უნდა საქართველოს მოქალაქეობა, კეთილი ინებოს და დაემორჩილოს საქართველოს კანონებს. სულ ერთია, ეს ეთნიკურად სომეხი იქნება, ეთნიკურად აზერბაიჯანელი თუ ეთნიკურად რუსი. საქართველოში უნდა მოქმედებდეს საქართველოს კანონები და კეთილი ინებოს ყველა დაემორჩილოს და ვისაც არ უნდა, გზა ხსნილია. ყველა ქვეყანაში შეუძლია იცხოვროს და უკაცრავად ქართული გამოთქმა აქ იკაკანოს და იქ კვერცხიდადოს, უკაცრავად რა, ესე აღარ გამოვა. იმიტომ რომ დღევანდელი სუსტი აბსოლუტურად უმაქნისი ხელისუფლება ხვალ აუცილებლად შეიცვლება და ქვეყანაში კანონმდებლობა იქნება პირველი. კანონმდებლობა თუ არ მუშაობს ქვეყანაში, არც საწარმო გაკეთდება, არც სოფლის მეურნეობა განვითარდება, ვერც ახალგაზრდების პრობლემები მოგვარდება და საერთოდ არაფერი არ იქნება. ამიტომ ეს უნდა შეიცვალოს და ამისთვის მე პირველ რიგში დავიცუსურებ წარმატებას და გამარჯვებას და მჯერა რომ ის შეასრულებს თავის დანაპირებს. ისევე როგორც მე, რასაც ვიტყვი, იმას შევასრულებ. რომ მოვკოდე, მაინც შევასრულებ.
დიდი მადლობა მობრძანებისთვის, თქვენი ხედვების გაცნობისთვის. Მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა დიალოგი და ჩვენ ადიგენში ვიპყრობებით, სადაც ორი კანდიდატი, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შეხვდა ამორჩეველს და უპასუხა მათ და ჩვენს შეკითხვებს. Ჩვენთან ერთად იყვნენ საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან ბატონი დავით გოგიჩაიშვილი, თავისუფალი საქართველოდან ბატონი გოდერძი კუბლაშვილი. Მე გემშვიდობები, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე სხვა მუნიციპალიტეტში სხვა ორ კანდიდატთან ერთად. Მადლობა, რომ გვიყურეთ ნახვამდის.